და თემაზე საუბარს თუმართან ერთად ვაგრძელებთ სიმონ გულედანი რეგიონის გუბერნატორის მოადგილე გვერდება ღია ეთერში საღამოშთობისა ბატონო სიმონ. მადლობთ, მოგესალმებით, მოგესალმები. გმადლობთ რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თავდაპირველად კითხავთ რა მდგომარეობა არის ამ დროისთვის რეგიონში თუ არსებობს ტიქიის განმეორების საფრთხე. გახსენებთ მიმდინარე წლის 24 დეკემბერს დინარე სურამულას უხნალექების შედეგად დადიდა დინარე სურამულა რომელიც გადმოვიდა კალაპოტიდან ხაშურის მუნიციპალიტეტსა და გარეს მუნიციპალიტეტში. ხაშურის მუნიციპალიტეტში დატბორა გადმოვიდა და დატბორა ორსოფელში, ხიდის ყურსა და გომში, მოსახლეობის სასოფლო-სამეურნეო სავარგულები და აგრეთვე ქარელის მუნიციპალიტეტში დაიტბორა ორი სოფლის იქაც სასოფლო-სამეურნეო სავარგულები, ეს არის ლოხის და კონოტკოცას მოსახლეობის სავარგულები, მიწის ნაკვეთები. ამ ეტაპზე რა მდგომარეობაა ბოლო ინფორმაცია როგორია? ამ ეტაპზე გუშინ მთელი დღის განმავლობაში ადგილზე იმყოფებოდა მხარის გუბერნატორი ბატონი კახა სამხარაძე, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, მობილიზებული იყო ტექნიკა, მიმდინარეობდა სალიკვიდაციო სამუშაოები, პრევენციული სამუშაოები და მინდა ვთქვა, რომ დღის მეორე ნახევარში უკვე მდინარე კალაპოტში იყო ჩამჯდარი და მოსახლეობა საფრთხე აღარ იმუქრებოდა. დღის მდგომარეობით სტაბილური მდგომარეობა, მდინარე აღარ ადებულა და ჩვეულებრივად არანაირი საფრთხე მოსახლეობის დღის მდგომარეობით არ ემუქრებოდა. გასაგებია. ყველაზე რთული ვითარება სად იყო და თუ არის ცნობილი რა რაოდენობის ზარალი მიადგა ხალხს? რთული ვითარება შეიძლება ორივე მუნიციპალიტეტში, ვთქვათ, ორივე მუნიციპალიტეტში თანაბარი ვითარება იყო. არანაირი არც ზარალი და არც ზიანი არც მოსახლეობას და არც მუნიციპალიტეტს არ მოუღია, იმიტომ ეს უბრალოდ დაიტბორა მოსახლეობის საკარმიდამო ნაკვეთები. ზარალი და ზიანი იქიდან გამომდინარე არც იყო და არც იქნებოდა, რომ საშემოდგომო ნათესები უკვე მოსახლეობას აღებული ჰქონდა და აქედან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ ნაკვეთები დაიტბორა და ზარალს და ზიანს ვერ ვიტყვით, რომ ამ ზიანი მიაღწია მოსახლეობას. გასაგებია. ბატონო სიმო, საინტერესოა სტიქიის გამომწვევი მიზეზებით. მოხიში მოსახლეობა ამბობს, რომ მდინარე გადმოვიდა კალაპოტიდან ხაშურში, სურამულა გადმოვიდა, როგორც ვთქვით. მსგავსი შემთხვევები ჩვენ გასულ წლებში გვახსოვს. რატომ გვაქვს ერთსა და იმავე პრობლემასთან საქმე? ადგილობრივების ნაწილი თვლის, რომ არ იწმინდება ხოლმე მდინარის კალაპოტი და არ არსებობს შემაკავებელი ჯებირებით და ის ზიანი სწორედ აი ამის გამო ადგებათ ხოლმე მათ. მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, ხაშურშიც და ქარელშიც ერთ და იგივე მდინარე იყო ორივე მუნიციპალიტეტში, სურამულა გადმოვიდა კალაპოტიდან. სისტემატურად მიმდინარეობს აღნიშნული კალაპოტის გაწმენდით სამუშაოები. მინდა ვთქვა, რომ ხაშურის მუნიციპალიტეტში ბოლო სამი წლის განმავლობაში 9 მილიონზე მეტია დახარჯული აღნიშნული მდინარის კალაპოტის გაწმენდებზე და სარეაბილიტაციო სამუშაოებზე, რაც იმას შედეგი ის არის, რომ თვითონ ქალაქში ამ სურამულოს კალაპოტმა გაატარა და არანაირი ზიანი არ მიუყენებია მოსახლეობისთვის. სამწუხაროდ ეს ადგილები, სადაც მოხდა მდინარის კალაპოტიდან გადმოსვლა, ეს არის სავარგულებთან ახლოს და ხდება ხოლმე, ყოველ სისტემატურად ხდება გაწმენდო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, ეს არის მიწის ჩამონატანი სილა, ხდება ხოლმე ამ კალაპოტების ამოვსება. მაგრამ თუმცაღა ორივე მუნიციპალიტეტს დაგეგმილი აქვს, როგორც კი მოხდება მდინარის დაწევა და სამუშაოების შესასრულებლად მზად არის ერთის და მეორე მუნიციპალიტეტიც, როგორც კი იქნება შესაძლებლობა სამუშაოების ჩატარების, ორივე მუნიციპალიტეტი ჩატარებს გაწმენდით სამუშაოებს. კარგით, მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მინდა აქვე კი ბატონო, ბრძანეთ. მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი შიდაქართლის მოსახლეობას, მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს დამდეგი შობა ახალი წელი და გისურვებთ ყოველდღე კარგს. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა, გიერთებით. სიმონ გულედანი რეგიონის გუბერნატორის მოადგილე პასუხობდა დიანიუსის კითხვებს. დიანიუსი შვიდზე, გიორგი ახალკაცთან ერთად.